მოგესალმებით ზურფოსო ტელემაყურებლებო. ეს არის გადაცემა კულისებს მიღმა. მე კი მისი წამყვანი ვაკო კიფიანი გახლავართ. დღევანდელი ჩემი გადაცემი სტუმარია დაჩი ოზბეთელაშვილი, 155 სკოლის მოსწავლე. ის მეტად საინტერესო პიროვნებაა. დღევანდელ გადაცემაში ჩვენ მისი ცხოვრების ერთ დღეს გადავიღებთ. გავიგებთ, რას ფიქრობენ მასზე მასწავლებლები, მოსწავლეები, მეგობრები და თვით სკოლის დირექტორი. დაჩი 155 სკოლაში სწავლობს, როგორც ვახსენე და აი 155 სკოლას, რომელიც კონსტანტინე გამსახურდია სახელობისაა. როგორც ვიცი, დაჩის საკლასო ოთახი მესამე სართულზეა, მაგრამ სანამ დაჩის ნახავდეთ, მანამდე ვესტუმროთ სკოლის დირექტორს, ქალბატონ ხათუნახულორდავას და გავიგოთ დაჩის სასკოლო საქმენი საგმირონი. წავიდეთ. წავიდეთ. აი ეს არის 155 სკოლა. წავიდეთ დირექტორის კაბინეტში. გამარჯობათ, შეიძლება ქალბატონო ხათუნა. პირველ რიგში მოგესალმებით. უღრმესი მადლობა, რომ მოგვეცით სკოლაში გადაღების უფლება და კამერით შემოსვლის უფლება. მაინტერესებს თქვენი მოსწავლის დაჩი ოზბეთელაშვილის სასკოლო საქმენი საგმირონი, როგორ იქცევა დაჩი, მისი ყოფა ქცევა და საერთოდ ყველაფერი მასზე. როგორც ვიცი, დაჩი 4 წელიწადია, რაც თქვენი მოსწავლეა. დიახ, დაჩი 4 წელია ჩვენი სკოლის მოსწავლეა, ძალიან კარგი ადამიანია, პირველ რიგში მოდი აქედან დავიწყოთ. ძალიან ზრდილობიანი, კომუნიკაბელური. დაჩი თან დაჩი ნიჭიერებითაც გამოირჩევა, პლუს იმიტომ, რომ მან ექსტერნეტ ჩააბარა ერთი წელი, ნახტომი გააკეთა, ასევე არის სპორტსმენი, როგორც ვიცით დაჩი, ხო? არის ძალიან კარგი ადამიანი, მეგობრობს ბავშვებთან. და რა ვიცი, ძალიან კარგი ადამიანია, პლუს ძალიან ნიჭიერი ბავშვია და მე ვფიქრობ, რომ დაჩი ძალიან დიდ წარმატებას მიაღწევს თქვენთან ერთად და ყველა ჩვენ მოსწავლესთან ერთად. უღრმესი მადლობა ქალბატონო ხათუნა, კიდევ ერთხელ დიდი მადლობა, რომ გადაცემის მომზადებაში გვეხმარებით. ახლა კი გეზი დაჩის კლასისკენ ავიღოთ. დაჩის კლასი, წეღან როგორც ვახსენე, მესამე სართულზეა. ჯერჯერობით საგაკვეთილო პროცესი მიმდინარეობს. არ შეუშვით ალბათ საგაკვეთილო პროცესს ხელს, მაგრამ მაინც შევიჭიროთ, რა ხდება მის კლასში. ახტება და იცნობავ ხალხს. იცნობავ ხალხს თო. ოდე არ შევიდო, არ მოვირიდო და შევიდით პირდაპირ, ხა? აი ეს არის დაჩის საკლასო ოთახი და შევიჭუნოთ რა ხდება. შეიძლება უკაც რა ვარ? მოგესალმებით, ეს არის გადაცემა კულისებს მიღმა. მე ვარ მის წამყვანი ვაკო კიფიანი და ყველა მიცით, რომ დღევანდელი ჩემი გადაცემის სტუმარია თქვენი კლასელი დაჩი ოზბეთელაშვილი. პირველ რიგში მაინტერესებს, რას ფიქრობთ დაჩიზე, როგორც ვიცი, ერთ წელიწადია, რაც თქვენ კლასში გადმოვიდა, ექსტერნად ჩააბარა და როგორი ადამიანია, როგორ მოახერხეთ ამ ერთ წელიწადში მისი გაცნობა? დაჩი ძალიან კარგი ბავშვია, მეგობრულია, პირველივე დღიდანვე დავმეგობრდით. ყველანი ისე ორგანულად შემოვიდა ჩვენ კლასში და რა ვიცი, დღესაც კაი ურთიერთობა გვაქვს. თაღლთობა სწირდა, ხო? დაჩი, სანამ შენთან ინტერვიუზე გადმოვიდო და მაინტერესებს თქვენი სახელი? სანდრო. როგორ შევაფასებდი დაჩის? ძალიან კარგი პიროვნებაა, ძალიან მეგობრული და კეთილი. მეტი რა ვთქვა. ას ფიქრობ დაჩიზე. დაჩი არის ჩემი ძმის ძალიან კარგი მეგობარი და აქედან ვიცნობ მას და რა ვიცი, ჩემი აზრით ძალიან კეთილი ბავშვია და ძალიან წარმატებული იქნება ჩემი აზრით მომავალში. ძალიან კეთილი ბავშვი, ალალი, მეგობრული, დიდი, სიმპათიური, ჩანსე. რა ვიცი, ძალიან კარგი ადამიანია. კარგი პიროვნება, თბილი, მეგობრული და რაც მთავარია,
კაცული კაცი აი დაჩიზე რას ფიქრობენ გოგოები დაჩი უკვე ერთ წელია ჩვენ კლასშია და ყველაზე მეგობრული ყველაზე კეთილი და აი ყველას რომ ხარში დაგიგება ესეც არის ძალიან კარგი თქვა შეგვიძლია დაჩი და მის საქმეში ანუ ძალიან დიდ წარმატებას მოსულა დაჩი არის ჩემი დის კლასელი. ხო და ხმამაღლა ბავშვო, რეაქტიურად შევაფასოთ დაჩი თქვენი მეგობარია, ჩემი მეგობარი კი არა, მე უფრო მასზე გადავიდი დაჩი. ანუ ჩემი დიდან ვიცი რომ არაჩვეულებრივი ადამიანია, ძალიან მეგობრული, გამგები, გოჩთან მდგომი და რა ვიცი, ყველაფერ კარგს უსურვებ ცხოვრებაში. კარგით? რა ვიცი, მე როგორც ვიცი ძალიან კარგი ადამიანია, კარგად აფასებენ მეგობრები. რა ვიცი, აი ადამიანი ჩანს ყოველ შემთხვევაში. და ადამიანი რომელიც ყველაზე მეტად აქტიურობდა დაჯდომა უნდა და სანამ მომცარა სამოხსნის დაინტერესებს რას ფიქრობ დაჩიზე. დაჩი არის ძალიან კარგი ადამიანი და ყველაფერს კარგს უსურს. ცოტა ხმამაღლა და ცოტა აქტიურად რა მოგივიდა რა მითხარი? კარგით არაოსეს და სო სუპერლუკმა დამრიგებელი რა სიტყვის დამრიგებელი დაჩიზე საინტერესოა აი დაჩიზე ურთიერთობა დაჩისთან რომ არ მქონდა სულ სხვანაირი წარმოდგენა მქონდა ეხლა კიდე სულ სხვანაირი მეგონა რომ სპორტით რახანეკუ გატაცებული ვერ ასწრებდა გაკვეთილებს და არ სწავლობდა ისე მაგრამ რაც ჩვენ კლასში გადმოვიდა შემეცვალა სულ შთაბეჭდილება სპორტთან ერთად ძალიან კარგი მოსწავლეა ისედაც ყველანაირად მოწესრიგებული ბავშვია ზრდილობიანი რაც იშვიათია რომ მეტყვიან სპორტსმენებზე არ ვამბობ საერთოდ ბიჭებისთან დღევანდელ თაობაში ძალიან მოწესრიგებული უკვე დიდი ხანია მის დამრიგებელი ხართ. მაინტერესებს რამე ინციდენტი ხომ არ მომხდარა ამ რამოდენიმე ხნის განმავლობაში დასკვნეთან. ისეთი არაფერი არ მომხდარა. ანუ კონფლიქტობაშია დაში, ესე იგი ესე გამო. ძალიან მეგობრულია. სხვათა შორის კლასელებთანაც და მეგობრებთან ძალიან მეგობრებთან კი არა, სხვა კლასელებთან ძალიან მეგობრული და ძალიან კარგი ბავშვი. დაჩი ეხლა როგორც ვიცი, ვარჯიში გაქვს რომელ საათზე? 4 საათზე. მანამდე გავიდეთ სადმე პარკში, დავსკვნეთ და ვისაუბროთ შენს წარსულზე, დღევანდელობას და შემდეგ ყო მომავალს. გამოდი ჩართები და წავიდეთ. საათი. შენ დაგეჭეროში. მოგლოდეთ გაუდგეთ გასწავით. საერთოდ რატომ გადავწყვიტე დღევანდელი შენი გადაცემაში მოწვევა? იმის გამო რომ მეტად საინტერესო პიროვნება ხარ. ძალიან კარგად სწავლობ ეს მასწავლებლებისგან ვიცი, ნუ საშუალო დონეზე, მაინც იმდენს მაინც ახერხებ შენი სპორტის გადამკვიდრება, იმიტომ რომ ვიცი ძალიან ბევრს ვარჯიშობ და მაინტერესებს საერთოდ სულ პირველად როდის მოგიწია შეხება ჯიუდოსთან? სულ პირველ რიგში მინდა მივესალმ ურებელს, დიდი მადლობა მოგიხადა რომ მომიწვია შენ გადაცემაში. რაც შეეხება ჯიუდოზე სიარული დაიწყე 7 წლის ასაკში. ახ, პატარა ბავშვი როცა ვიყავი ძალიან ენერგიული ვიყავი და არ ვიცოდი სა ეს ენერგია დამეხარჯა ხო და мама ჩემი წარსულშიც მოჭიდავე იყო და შემიყვანა ამ სპორტზე რომ მაინც რაღაც ჩემი ენერგიის წყარო დამხსნა. წყარო განეიტრალებული მართ არის. დაჩი, ყველაფერი აინტერესებს ჩვენს მაყურებელს, იმიტომ რომ ისინი შენაირი მოზარდები არიან, შენი თანატოლები არიან და მოდი ჯობია ყველაფერი დავიწყოთ თავიდან, მივყვეთ ნელ-ნელა და შემდეგ ჯერ დღევანდელი, შემდეგ დღევანდელობა და შემდეგ უკვე მომავალზე ვისაუბროთ. საერთოდ მოდი ყველაფერი იწყება თავიდან, როდესაც ადამიანი იბადება და დაბადების თარიღი მაინტერესებს შენ, მოდი დაგეგმოთ. კი, დავიბადე 1996 წელს 14 ივლისს. სად ან თბილისში თუ? ქალაქ მოსკოვში. ქალაქ მოსკოვში დავიბადე და გავიზარდე ასე ვთქვათ. ოჯახური მდგომარეობა, ანუ დედა, мама. ოჯახში ვართ 4 ადამიანი, დედა ჩემი, ელზა ყოჩიაშვილი, мама ჩემი, გიორგი ოზბეთელაშვილი, ჩემი და მე. ჩემდას მიახტია. ნუ როგორც ვიცი, მიზანდი. საიდან ხარ წარმოშობით? მოსკოვში დაიბადე, მაგრამ საიდან ხარ წარმოშობით? წარმოშობით ვარ კახელი, კერძოდ ქიზი, უბატონო ქიზიყიდან. დედოფლის წყაროს რაიონი, ხო? დედოფლის წყაროს რაიონი, კი.
საერთოდ მაინტერესებს, მოგვიყევი რამე შენი ბავშვობის შესახებ, როგორი ბავშვი იყავი, როგორ წაგან აღნიშნე ცელკი, მაგრამ საერთოდ გაიხსენე ეპიზოდები რამე რაც ბავშვობაში გადაგხდენია. ეპიზოდები. ხო, რამე აი საერთოდ როგორი ბავშვი იყავი, ცელკი იყავი, მაგრამ ცელკი ვიყავი, მოსყარულეც ვიყავი ახლა სავარესე. და როგორც ვთქვით 13 წელი რუსეთში ცხოვრობდი. იქ გატარებულ პერიოდს საერთოდ როგორ შეაჯამებდი? როგორ გექცეოდნენ შენ რუსი თანატოლები? როგორი დამოკიდებულება ქონდა შენ მათთან? იქ გატარებულ პერიოდს ნორმალურს უწოდებ. ბევრი ძმაკაცები მყავს ახლაც რუსეთში. და რა ვიცი, ვეკონტაქტები მაგათ პირველივე შესაძლებლობაში. და რა ვიცი, არ კარგავთ. ჩადი ხარ იქ თუ? კი, არა, ჩასვლით ჯერ არ ჩავსვლა, უკვე 2 წელი არ ვარ იქ ჩასული, მაგრამ მაინც კონტაქტი მაქვს. კარგია. და რაც მე მაინტერესებს, რაც ყველაზე მთავარია, რუსეთში აღნიშნავ რომ შენ ხარ ძიუდოისტი, ასევე ჭიდაობ სამბოს. აქვე დაგისვა მერე კითხვას, რომ აპირებ თუ არა ამ სპორტს სერიოზულად გაყვიდა, სპორტის რომელ სახეობას აერჩე მაინც, ჭიდაობის რომელ სახეობას, ძიუდოს თუ სამბოს? კი. მინდა რა თქმა უნდა გავხდე პროფესიონალური სპორტსმენი და ამისთვის გავაკეთებ ყველაფერს, თავდაუზოგავად. ამისთვის საჭიროა თავდაუზოგავი შრომა. და რა ვიცი, ყველაფერს გავაკეთებ, რომ საერთაშორისო ასპარეზზე საქართველო ბერძელ ასახელო. აი, რაც შეეხება ძიუდოსა და სამბოს, ორივე ჭიდაობა არის, ორივე, მაგრამ ძალიან დიდად არ განსხვავდებიან. ნებისმიერ ძიუდოის შეუძლია სამბო იჭიდაოს, თუ ცოტა კორექტირებას გააკეთებს თავის ჭიდაობის სტილში. ძალიან კარგი. როგორც ვიცი, დაჩი მოიგო MVD-ს თასი 2006 წლის 11 ნოემბერს, ზუსტად იმ პერიოდში, როდესაც ქართველები რუსეთიდან სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით გამოყარეს. რა რეაქცია ჰქონდა პუბლიკას, როდესაც MVD-ს თასის ფინალში, იგივე შინაგან საქმეთა სამინისტროს ფინალში, რუსეთის შინაგან საქმეთა სამინისტროს ფინალში, ქართველი იდექი კვარცხლბეკის უმაღლეს საფეხურზე. ჩატარდა შეჯიბრი ჩემთან და შინაგან საქმეთა სამინისტრო რუსეთში, ანუ MVD და სპონსორა შეჯიბრება. და ესე ვთქვათ, მათი ელიტაც იყო ჩამოსული. ხო, და ეს არის 2006 წელი და ბავშვი ვიყავი და მე ისეთი ამბავი მოხდა, რომ ფინალში გავედით ორი ქართველი. მე და ერთი ჩემი ძმაკაცი იყო და ესე გამოგვია ქართული ფინალი მოსკოვში. შედგა რუსეთში MVD-ს დაზის ფინალში. მაჩი 4 წელია რა გაქცა. როგორ შეეგუე სიტუაციას გარემოს და საერთოდ საქართველოს ტარგაგიჭილა ტრადიციებთან შეგუება რუსეთში ცხოვრობ გოგო 13 წელი? არა, ტრადიციებთან შეგუება არ გამიჭირვებია, იმიტომ რომ რუსეთში ქართულ ოჯახში ვიზრდები ქართული ტრადიციებით და ამ ხრივ არანაირი პრობლემა არ იყო. ერთი პრობლემა იყო ის, რომ როცა აქ ჩამოვედი, ცოტა მიჭირდა კითხვაც, წერაც და გრამატიკულათაც არასწორად სიტყვებს ვამბობდი და ეს პრობლემაც ეხლაც მომდის. ეს პრობლემა ეხლაც მოგდეს. ნუ აღნიშნო, რომ დაჩი 13 წელი რუსეთში ცხოვრობს და ამიტომ როგორც ვთქვი, მეუბნება ხოლმე რუსული უფრო კარგად იცის ვიდრე ქართული ენა. დაჩი, ამჟამად საცხოვრობ ეგს მაინტერესებს? ამჟამად ცხოვრობ თბილისში, საბურთალოზე, ბუდაპეშტის ქუჩაზე. და მალე ვაპირებ გადმოვიდე აქ წერეთაზე. კარგად გადმოვარ. გულწრფელად მითხარი, იმიტომ რომ ძიუდო ვარჯიში სწავლა ძალიან დიდი რომი აქვს ამ ყველაფერს და სწავლისთვის თუ გრჩება დრო და რომელი საგანი გიყვარს საერთოდ? კი. სწავლობ ნორმალურად, ესე საშუალო 7-დან 8-ანზე. დრო რა თქმა უნდა ცოტა მრჩება, იმიტომ რომ ძალიან გადატვირთული დღე მაქვს. მაგრამ რაღაცნაირად ვახერხებ და რაც მე მაკისრია, იმ საქმეებს ვაკეთებ. ჩემი საყვარელი საგანი გეოგრაფია არის. Ну, რა თქმა უნდა, რა ჟანრის ფილმებს უყურებ? მაინტერესებს შეესრულიერე სამყაროს, რა ჟანრის ფილმებს უყურებ? რომელი როგორი მუსიკა მოგწონს და საერთოდ ყავს თუ არა გამორჩეული მომღერალი, ან ყავს თუ არა გამორჩეული ფილმი რომელიმე, რომელსაც ხშირად უყურებ? მიყვარს ფილმებიდან, მიყვარს ზაფხულიანი ფილმები. ესე ვერ გეტყვი რა, რომ რომელი ჩემი საყვარელი, იმიტომ ძალიან ბევრი არის. მუსიკას კიდე რაც შეეხება, რაც მე მომწონს, ჟანრს არ აქვს მნიშვნელობა, იმ მუსიკას უსმენ.
დაჩი შენ უკვე მე12 კლასში ხარ, რა საპირებ მომავალში? იმიტომ რომ სულ ძიუდოისტი ვერ იქნები, ან სულ სპორტსმენი ვერ იქნები, აპირებ თუ არა შემდეგ უკვე ძიუდოს მწვრთნელი გახდე, ან რამე პროფესია თალკე თუ გაქვს არჩეული, რომელსაც უკვე მომავალში სპორტის შემდეგ მიხედა და გააგრძელებ ამას? კი, არჩეული მაქვს, მინდა რომ ბიზნესმენი გამოვიდე და ამისთვის ბევრი უნდა ვიშრო, რა თქმა უნდა. და კი, რა თქმა უნდა. მე მაინტერესებს. მე მივახცე შემიზანს. Ну, რა თქმა უნდა, ყველაფერი კარგია, მაგრამ ბუმია სოციალური ქსელების მთელ სოფლიოში. საერთოდ, რა თქმა უნდა, კომპიუტერი სამყაროა უკვე, კომპიუტერი საუკუნეა და მაინტერესებს. გაქვს თუ არა დრო სოციალური ქსელებისთვის, თამაშობ თუ არა კომპიუტერულ თამაშებს და საერთოდ დიდ დროს ატარებ კომპიუტერთან? არა, კომპიუტერთან დიდ დროს არ ვატარებ, იმიტომ რომ ჩემი დღის გრაფიკის მიხედვით არ ამრჩება იმდენი დრო, რომ დიდხანს გავატარო კომპიუტერთან. მე თუ კომპიუტერი რომ ჯდები, ან 10 ან 20 წუთი შეიძლება სოციალურ ქსელში შევიდე, იგივე მე მივწერო ჩემ მეგობრებს, ან რამე რუსეთში არიან, კი, რომელიც რუსეთში არიან, ან გინდათ ქართველებს და კიდე რაღაც სხვა ინფორმაციას ნახულობ. ეხლა ესეთი კითხვა, ქართული ტრადიციული კერძებიდან, ნუ რა თქმა უნდა დაგემოვნება გეყვარება და მაინტერესებს იცი თუ არა მისი მომზადება, რომელიმე კერძის მომზადება, ნუ კახერმა კაცმა ხორცის დამუშავება მომზადება უნდა იყოს, მაგრამ აიც მაინტერესებს ისო მოკითხოს. კი, ქართულ კერძებზე შეიძლება დიდხანს ვილაპარაკოთ, იმიტომ რომ გას პრობლემა. გასაოცარი ესე ვთქვათ, სამზარეულო გვაქვს ქართველებს. რაც მე მიყვარს ქართული კერძებიდან აბსოლუტურად ყველაფერი მიყვარს, მაგრამ გამოვარჩევ რომ ძალიან მიყვარს ხაშლამა, ძადი, ხინკალი და გაკეთებაც ვიცი ამას. ძალიან კარგი. რაც მაინტერესებს, ეს ყველაფერი კარგი ქართულ სუფრასაც შევეხეთ და საერთოდ ქართულ სუფრას არ შევხედოთ. ქართული სუფრა მაინტერესებს. რას ფიქრობ თამადის ინსტიტუტზე, საერთოდ ქართულ სუფრაზე რას ფიქრობ? როგორია შენთვის ყოველ შემთხვევაში მიღებულია თუ არა შენთვის დალევა ზედმეტად, რა თქმა უნდა, არა ზედ გრძელოები? როგორც ქართულ კაც შეეფერება, უნდა დალიოს ახლა ქართულ სუფრაზე, მაგრამ მე ვცდილობ რომ ბევრი არ დავლიო, იმიტომ რომ მაინც სპორტსმენი ვარ და პროფესია რომ არ გაგიჭirdეს შემდეგ უკვე სპორტული ასპარეზი. მაგრამ კი, დიახ, ხოდა. მე მაინტერესებს კიდევ ერთი ესეთი რაღაც. სპორტსმენს რა თქმა უნდა განსაკუთრებული კვების რეჟიმი აქვს, ეს შენ თვითონ ვიახსენე რომ ცდილობ არ დალიო და რა საკვებს იღებ ძირითადად, ეს მაინტერესებს მე. აბსოლუტურად ყველა სპორტსმენმა უნდა მიიღოს საკვები. საკვები არის ენერგიის აღდგენა, რაც ენერგიას ჩვენ ხარჯავთ ვარჯიშზე, იმ დახარჯული ენერგიის ნაცვლად საკვები უნდა მივიღოთ, რომ ეს ვარჯიში ესე ვთქვათ შეგვერგოს. ხოდა აუცილებელია სპორტსმენის საკვები. არის სპორტსმენის არის სამი რამ აუცილებელი. ეს არის ვარჯიში, კარგი ვარჯიში, ეს არის ჭამა და ეს არის დროულად დაძინება. ანუ ესე იგი დროულად იძინო. რომელსაც ეძინებ ხოლმე? მე 11-ის ნახევარზე, 10-ზე ესე უკვე მომზადებული დავიძინო, დილით ადრე ვდგები. რამდენ ხანს ვარჯიშობ დღეში? დღეში ვარჯიშობ 2 საათი ტატამზე დარბაზში და დილაობითაც დავბივარ და ვარჯიშობ. Ну, ძალიან ბევრი ტურნირი აქვს მოგებული, მაგრამ ამ ბედნიერების გარდა როდის იცნობ ყველაზე ბედნიერად თავს? როდისა და როცა ჩემ მშობლებთან ამ მეგობრებთან ერთად. და ქონია ისეთი პერიოდი, როდესაც ძალიან ცუდად გიგზნია თავი, ან ფსიქოლოგიურად გამტკნარ ხარ? არა, როდესაც დამარცხებულ ხარ, წაგიგია ორთაბრძოლა. ესეთი პერიოდები, აი, რომ ძალიან ძნელი იყოს ჩემთვის, არ ყოფილა, იმიტომ რომ ყველაფერს უდგები ისე, რომ ფსიქოლოგიურად უდგები და ანუ ვცდილობ რომ არ დაითრგუნო დამარცხისგან. ყავ თუ არა ნაკრებში ფსიქოლოგი მწვრთნელი, რომელიც ყოველ შემთხვევაში მარცხისთვისაც და გამარჯვებისთვისაც გამზადებს, რომ ეს ემოცია ორივე ერთნაირად გაითავისო? არ არის ნაკრებში ესეთი ფსიქოლოგი არ არის, მაგრამ მწვრთნელებმაც ეს კარგად იციან თავისი გამოცდილების ხარჯზე და ჩვენთვის სპორტსმენების ჩვენი საუკეთესო ფსიქოლოგი მწვრთნელი. დაჩი, ყველაზე დიდი შეგრძნება ალბათ როდესაც საქართველოს ღირსებას ისწავ. რა გზნობ, როდესაც იცომ კიმანოს და ტატამზე გადიხარ საქართველოს ღირსების დასაცავად?
რა თქმა უნდა, საქართველოს სახელით გამოსვლა საერთაშორისო ასპარეზზე ძალიან დიდი პასუხისმგებლობა და ყველანაირად ნებისმიერი სპორტსმენი ცდილობს, რომ ღირსეულად წარმოაჩინოს თავისი ქვეყანა. სპორტს რა შეეხება, დაჩი, მე მაინტერესებს რა არის შენი ოცნება სპორტში, რას გინდა მიაღწიო, ყველაზე დიდი მწვერვალი რა იქნება შენთვის? ნებისმიერი სპორტსმენისთვის ახლა ყველაზე დიდი მწვერვალი არის ოლიმპიური თამაშები და მე გამონაკლისი არ ვარ. მეც ძალიან მინდა, რომ ამ გასაოცარ შეჯიბრში მივიღო მონაწილეობა. Ну, რა თქმა უნდა, მე არ ვეთანხმები იმ მოსაზრებას, რომ თავარია მონაწილეობა და არა გამარჯობა და იმედია, რომ ცოტა მოხდები ოლიმპიადაზე, შენ მიაღწევ წარმატებას და საქართველოს ასახელებ და დადგები კვარცხლბეკზე. ამას ძნელებიც გიწნას წარმოთქოლებენ და იმედია, სულ ცოტა ხანში ნაკრებში დაიბრუნებ კუთვნილ ადგილს. დაჩი, მაინტერესებს ისე დაუბრუნდეთ რუსეთს. რუსეთში ბაღში, ბაღის პერიოდი ალბათ არ გემახსოვრება, მაგრამ გაიხსენე საერთო სკოლა, როგორ დროს ატარებდი, როგორ იყო საერთო გარემო? პირველიდან მეოთხე კლასამდე სწავლობდი საჯარო უბრო სკოლაში რუსეთში. მეხუთე კლასში შევედი სპორტულ სკოლაში, რომელიც სპორტული სკოლა, სადაც ჩვენ სწავლობდით კიდევაც და პარალელურად ვარჯიშობდით და მეშვიდე კლასამდე იგავატარე ჩემი დრო. და შემდეგ უკვე მეშვიდე კლასში გადმოხვედი აქ. მერვე კლასში უკვე ატკიპავ. თუ მერვე კლასში. როგორ შეხვდა სამშობლო, როგორ დიდი ელია იყოდა და როგორ შეხვდი შენ ბას? ძალიან, ძალიან კარგია, ძალიან კარგი შეგრძნება, რომ ჩამოდიხარ სამშობლოში, რუსეთში. ბევრჯერ მიფიქრიაც კიდევაც, რომ ნეტავ მალე დავბრუნდი ჩემ ქვეყანაში. ძალიან გამიხარდა და ესე ვთქვათ, ჩემი ოცნება ახლა რომ აქ ჩამოვედი. საერთოდ იყო თუ არა, ქონდა თუ არა დაპირისპირება მეგობრებთან იმის გამო, რომ ქართველი იყავი? ამის გამო? ხო. Ну, ეხა ესეთი არაფერი არ მახსოვს, რომ ნუ დარიყო ამ საფუძველზე რა არის? ამ მასშტაბებისგან ესეთი რაღაცა ყოველ შემთხვევაში არ ყოფილა, ხო? არა. დაჩი, ახსენე რუსეთში გარდა იმისა, რომ ჭიდაობდი, გადიოდი სკოლაში, რასაკეთებდი? იყავი თუ რამე სხვა ჰობი თუ ქონდა რუსეთში? რასაკეთებდი? ცეკვავდი რამ სიმღერაზე? ხო, ორი წელი დავდიოდი რუსეთში, მოსკოვში, ქართულ ცეკვებზე, რომ მაინც სადმე ქართულ სუფრაზე რომ ხოდლიყავი, ქართულ გარემოში აღმოჩენილიყავი და ძალიან საინტერესო იყო ეს ჩემთვის. დაჩი, დედის და მამის დამოკიდებულება როგორია შენთან? საერთოდ ალბათ როდესაც პატარა ბავშვი ჩნდება ოჯახში, შენც გაგიჩნდებოდა ეჭვიანობის ზნობა შენ დასთან მიმართებაში. როგორი ურთიერთობა გაქვს საერთოდ შენდასთან? გახსნილია მიუხედავად იმისა, რომ პატარა გიყობა თუ არა სკოლაში მომხდარ ამბებს და საერთოდ თავის პატარა ცხოვრების შესახებ? ასე თვითონ ხარია. ჩემი და ისე მაგრად მიყვარს, რომ არ ვიციია. უზომოდ მიყვარს ჩემი და ნია. და ყოველთვის ძალიან ახლოს ვართ დედაჩემი და ალალია. კარგი ბავშვი არის და კახელი ხარ? იყავი თუ არა წელს რთველში? ქონდა თუ არა რთველი უკვე და მოსავალი დაწუ, მოსავალი დიდი ქონდა, დაწურე თუ არა ყურძენი, რა ხდებოდა კახეთში? მოუყევ ჩვენ მაყურებელს. რთველი ქონდა თელზე, ჩემ მეგობრებსაც დაუძახე. შენც იყავი დაძახებული, მაგრამ რაღაცა გარკვეული პრობლემის გამო ვერ მოხვედი. კი, რთველი ქონდა, ძალიან კარგად ჩაიარა რთელმა, მოსავალიც იყო. და რა ვიცი, ახლა კიდე ველოდები დღინო როდის დადგება. Ну, შემდეგ ზაოდობა, როგორც ის გამოხდა. კარგი დრო ატარე კახეთში. სად დაისვენე ამზაფხულ? სად იყავი? როგორც ვიცი, თურქეთში იყავი საერთაშორისო ტურნირზე. მოუყევ ჩვენ მაყურებელს, რა შედეგით ჩამოხვედი იქიდან და საერთოდ მთლიანად იმ ტურნირის პერიპეტიები გაგოცანი. კი, თურქეთში გატარდა, ქალაქ ორდუში ჩატარდა საერთაშორისო ტურნირი, რომელსაც სადაც იღებდნენ მონაწილეობას 7 ქვეყანა. და რომელი ქვეყნები იყო? უკვე აღარ მახსოვს, მაგრამ რუსეთი იყო, უზბეკეთი იყო, თურქეთი, ჩვენ ქართველები, ბულგარეთი და კიდე რაღაცა ერთი ქვეყანა იყო. და გუნდურში დავიკავეთ ქართველებმა პირველი ადგილი. ძალიან გაგიხარდა. უკვე მეორეთ დავიკავეთ პირველი ადგილი, იმიტომ შაშანაც იყვნენ ბიჭები წასული ზუსტად ამ შეჯიბრებაზე და ზუსტად ესეთივე შედეგით ჩამოვიდნენ საქართველოში.
დაჩი პირად შეახენი, ანუ პირად შედეგი რა დააფიქსირე ამ ტურნირზე? პირადი შედეგი მოგახსენებ, რომ ჩემი წონა არ იყო, მე ვჭიდაო 90 კილოგრამ კატეგორიაში, მაგრამ იქ ეს არ იყო, იქ იყო 81 და მძიმე. ანუ მე მომიწია ჩემზე უფრო დიდ წონებთან ჭიდაობა. და მოდი მაშინ ყველა მატჩი განვიხილოთ, რადგანაც მძიმე წონაში მოგიწია ორთაბრძოლა, რამდენ კილოგრამიან ჯიუდოისტებს შეხვდი, იმიტომ რომ ძალიან საინტერესოა. 90 კილოიანი ხვდებოდი 100 და მგონი მეტ კილოიან ჯიუდოისტებს და მაინტერესებს. პირველი ესე ვქვა ცხადკა ბრძოლა შეხვდი თურქს, რომელიც იყო ძალიან დიდი, ერთი ჩემზე ერთი თავით თავ ნახევარი უფრო მაღალი და ერთი 125 კილო იყო. ხო, მაგრამ მე და მოვიგე მე და ტაქტიკურად მოვიგე. თუ თურქს მივაცემინე თურქეთში მოხსნა. ანუ სიდოები ესე. გასაგებია და შემდეგ უკვე ფინალში ვისთან დამარცხე? ფინალში დავმარცხე, ქართული ფინალი აქაც ჰქონდა. დავმარცხე ქართველთან, ქუთაისელი ბიჭი არის, ძალიან ვაფასებ და ორი წლით ჩემზე უფროსი იყო. საერთოდ მოწინააღმდეგის პატივისცემა ალბათ არ გეშლება და მე მაინტერესებს ტურნირზე ყოფილა ისეთ შემთხვევა, რომ არ მოქცევიან კარგად, როგორც ესეთი ცუდ პირობებში გიცხოვრიათ და შემდეგ გასულხარ? ძალიან ბევრი ხდება ესეთ შემთხვევა, როდესაც ჩვენ მოჭიდავეებს არ აქვთ ხოლმე პირობები, როდესაც ტურნირზე ჩადიან, შემდეგ გადიან, იმარჯვებენ და თავის ფულით ბრუნდებიან უკან, რადგანაც სასტუმრო რომ არ მიიღო ან ჯავშანი არ ქონდათ ესევე ბრაკეტებიდან. ჩვენ შემთხვევაში როგორ ხდება ხოლმე? ვის მიყავ ხართ და ვინიღებს საკუთარ თავზე პასუხისგებლობას, რადგანაც თქვენ ჯერ არ ხართ სულტყვოვნები? კი, იღებს პასუხისგებლობას. ხო, წვრთნელი ვისაც მიყავს ეს ჯგუფი და ესე ვთქვათ, სული პასუხისგებლობაში არის მწვრთნელი. ძირითადად რითი მიდიხართ ხოლმე? ანუ თუ ტრენავით მიდიხართ თუ ავტობუსით? მივდივართ, ძირითადად მივდივართ ყოველთვის ავტობუსით. თურქეთის გარდა კიდევ რომელ ქვეყნებში ხარ ნავყოფი? თურქეთის გარდა ესტონეთში ვარ ნავყოფი, შეჯიბრებს გულისხმობ, კი? ესტონეთში ვარ ნავყოფი, პოლონეთში ვარ ნავყოფი. და შეთქვი შეჯიბრებს გულისხმობ, ისე სხვა რომელ ქვეყანაში ხარ? ისე ინგლისში ვიყავი, ორი წელი დავდიო ორი საზაფხულო სკოლაში, ესე ორ კვირიანი ესე დავუძახოთ, სამ კვირიანი და ორი წლის განმავლობაში ესე ზაფხულს აი ესე ჩადიოდი ლონდონში და დავდიოდი ენის, ეს ინგლისური ენის გასაპრაქტიკებლად და კარგად რომ გესწავლა. რუსეთში სიცივეები იყო ალბათ, რა თქმა უნდა, და მე მაინტერესებს საერთოდ ქონდათ თუ არა სკოლაში იმის პირობა, გაძლევდა თუ არა სკოლა ეკიპირებას თავისას, თუ იყო თუ არა ფასიანი საერთოდ სპორტ სკოლა, რომელშიც ჩვენ დადიოდი? მე სადაც დავდიოდი უფასო იყო, ყველაფერი ხდი და ალბათ სკოლა, ხო? ალბათ სკოლა იყო და ყველაფერს. თუ სახელმწიფოს ხარჯზე იყო? სახელმწიფოსიც რაღაცა იყო იქ. ბაჩე ფახანი. ისე გადავიდა. ეხლა საით მივდივარ. ეხლა მივდივარ მაღაზიაში, იქ მაქ ჩანთა უნდა ავიღო და მე გავიმგზავრებით სავარჯიშო. ავიღე სავარჯიშო. სალამი გუბა. ნახავე. აუ, ყველაფერი გასაგებია დაჩი, მე მინდა რომ ძალიან წარმატებული ადამიანი გამოხვიდე. ძალიან მაინტერესებს. ილია, აკითავდი. მე მინდა რომ წარმატებული ადამიანი გამოხვიდე დღეს ჩვენი სპარინგ მატჩიც დაიგეგმა, ასე რომ ვთქვა, ძიუდოს დარბაზში. გეტყვის ძვირფასო ტელემოყურებლებო, რომ მე და დაჩი ვისპარინგებთ, მიუხედავად იმისა, რომ დაჩი ჩემზე მეტი წონაა, 90 კილოგრამი და ეჭიდება 73 კილოგრამს და დღევანდელი ჭიდაობა ნახოთ როგორ დასრულდება. ახლა მივდივართ დაჩის მაღაზიისკენ, სადაც უნდა ავიღოთ დაჩის სავარჯიშო ჩანთა და შემდეგ უკვე წავალთ დიღომში, დიღმის საწოხელ ბაზარზე, ძიუდოს ფედერაციაში. რომელი არის აბა დაჩი შენი სახლი? რომელიც რომელი? აი კარიღია რო არის.
კარიღია, რომელიც მეხუთე სართული და მეხუთე სართული ბალკონის კარები ღია რო არის გვერდზე. აი 1 2 3 4 5. ეხლა მე საყენებია. მაღაზია, ეს არის შენი მაღაზია, ხო? ო. LG. დასნიშნავს ეს აბრევიატურა? ჰა? აბრევიატურა. ელზა და გია. ან დედიკოს და მამიკოს სახე. ძალიან კარგი. მოკლედ ეხლა შემიშთან არის ხო სახლი თუ რემონტდება? არა, ქამაკ ჩანთა. ჩანთა მაღაზიაში აქვს დატოვებული ესე. კარგი. აუ, ის როგორ ხარ? კიდე განახლა. აუ, რგან შემოვლე ესე. როგორ ხარ, ნიკო? შევდით. გამარჯობა გოგო. გამარჯობა სამრიკო. როგორ ხარ? მოკლედ. როგორ ხარ, გვანც? გამარჯობა. მოიწვი. ეს კარგია. აკო. ორი წყალი მომეცით. და კიდევ რა გვინდა? ორი წყალი და დღეს მარხვა, ხო? რაღაც სხვა საუბრეთ მე რამდენი მოგერთოთ? კი ბატონო. ლავი ამინებით. მეტო. მადლობა. ოპერატორებს ერთ-ერთი კამერა და წყალი. სამ გავიდეთ აქ რა გინდა. აი ხლა ავიღოთ ჩანთები. და იცი იყოს ჯერ. თუ მივიდივართ. კი კი კი. ა? აქვე დავსვით პარკში. ხო და იყოს და მე ავიღებ და წავიდეთ. ნუ ჩანთა მაინც ჭირდება რაჩი მე. ერთი წუთით სადადე. ვეულს აწაიე. აუ ვეული აქ დაგიდე. ვეული რა უყო. აი ხა. აი მოშიგავდი. ჭირავს ბიჭო. ამ დავჟით მოვიდეთ. სამი ოთხი ისეთი აქტუალური თემა, რომელზეც მინდა გესაუბრო ახლა. დაჩი. დაჩი ხმოიწოდა. აბაგის. მოკლედ, მე მაინტერესებს შენგან რას ფიქრობ ქართულ ფოლკლორზე ვისაუბროთ. მაინტერესებს კიდევ ერთი ასეთი რამ, როგორი უნდა იყოს გოგო შენთვის იდეალი, როგორ წარმოგიდგენია ქალი 21-ე საუკუნეში, როგორ შეიძლება 21-ში და კიდევ ორი ასეთი თემა, რომელიც უკვე ძალიან მნიშვნელოვანია შენთვის, მოდის საატესტატო გამოცდები და რაც თავარია ნაკრებში დაბრუნების თემა. როგორც ვთქვი, ნაკრებში ერთ-ერთი ტურნირზე დამარცხების გამო ნაკრებიდან ასე რომ ვთქვა, ნაკრებში ვარ. ნაკრებში ხარ ისე, მაგრამ ანუ ძირთად ფირჩი დაბრუნება. ან ნაკრებში ვიყავი, ჭაბუკთან ნაკრებში ვიყავი, მაგრამ ეხლა ეს წელი უკვე ახალგაზრდებში მიწევს და ჯერ ახალგაზრდების ტურნირი არც კი მიჭიდავია. ახალგაზრდების ნაკრებში არ ვარ. ახალგაზრდების ნაკრებში არ ვარ. ახალგაზრდების ნაკრებში რომ მოხვდე, ჯერ უნდა კიდე გულები დავკრიფო. ანუ სარეიტინგო ფულები რა? სარეიტინგო ფულები. და მე მაინტერესებს ეს პრინციპი, არასდროს არ მისმოდა, როგორ ხდება, ანუ თვითონ ტურნირზე გამარჯვების შედეგად რამდენ სარეიტინგო ფულს განიჭებ? ტურნირს გააჩნია. არ ვიცი, 300-ზე. ანუ ყველა ტურნირს თავის შეფასება აქვს და თავის ღირებულება, ხო? ძირითადად რომელია ყველაზე დიდი გრანდ სლემი, როგორ ვთქვი? საქართველოსში? საქართველოსში და მის ფარგლებს გარეთ. საქართველოს ჩემპიონატია და მის ფარგლებს გარეთ. ქულები რა თარი საჭირო? საქართველოსში რომ ქულები ავიღო, როცა შენ აიღებ ქულებს, შენ ნაკრებში ხარ, ან შეიძლება სადმე ზბორზე წაგიყვანო. და საზღვარგარეთ უნდა ქულები აიღო იმისთვის, რომ მერე უკვე ევროპის ჩემპიონატისთვის, ასე მსოფლიო ჩემპიონატისთვის, რომ უკვე რაღაცა რეიტინგი ქონდეს. უფრო მეტი მიღწევები გაქვს სამბოში, რატომ არ ცდილობ რომ მიჭიდაო სამბო? სამბო, მე ჯიუდოსაც ჭიდაობ და სამბოს ჭიდაობ და სამბო შეუძლია იჭიდაოს ნებისმიერმა ჯიუდოისტმა, უბრალოდ რაღაცა
პატარა კორექტირება საჭირო თავის სტილის შეტანაში. ეს წერანაც ხსენ, მაგრამ აი სამბოში ხარ როგორც ვიცი ევროპის ჩემპიონი. ალბათ უფრო მეტი სტიმული მექნებოდა მე, როდესაც ვის მეცადინებოდა რომ ევროპის ჩემპიონი ვარ ამ სახეობაში, ვიჭდავდი იმ სახეობას, მაგრამ რატომ შეეჭიდა უკვე ძიუდოს? რატომ გადაწყვიტე რომ გამოსულიყავი ძიუდოისტი და გეფიქრა იმაზე რომ ამ სტილის სახეობას მიყოლოდ და გაყოლოდ? არა, სადაც შანსი არის, მე შემიძლია ვიჭიდავ სამბო. მე არ ვამბობ იმას რომ მე გამოვალ ძიუდოისტი და სამბისტი არა. უბრალოდ შეჯიბრებები ისე ხშირად სამბოში არ იმართება როგორც ძიუდოში. და როგორც ვიცი, სამბოს ჭიდაობა უფრო ადვილი, ანუ ქართულ სტილთან უფრო ახლოს არის, ხო? სამბოს ჭიდაობა უფრო, ესე ვთქვათ, გახსნილია, რა, გახსნილია. ფეხში შესვლა და ისე. ფეხში შესვლა, სხვანაირი ქულების შეფასება არის და სამბო არის უფრო აი გახსნილი ჭიდაობა. გახსნილი და ძიუდოში უფრო ცოტა უფრო გონებრივად უნდა იმოქმედა. ეხლა გადავიდეთ საათესტატო ცდილებზე. გამოსტებზე რას იზდაო? როგორ ჩააბარებ? გადალახავ თუ არა სხვაც? იმედია გადალახავ, რაც თავარია და თითოეულ საგანში შენი მომზადების დონე რას ფიქრობ? შეიძლება თუ არა იმას რომ ზღული ბარიერი გადალახო და შენი უკვე 4 ეროვნულ გამოსტაზე იყო? კი, ხო, ჩვენ უკვე აბიტურიენტები ვართ და ესეთი პერიოდი ჩვენამდეც მოვიდა რომ საათესტატო გამოცდები უნდა ჩავაბაროთ, მაგრამ მე მგონია რომ ყველა ვართ მომზადებულნი და იმედია ყველა ისე ჩავარებს როგორც თვითონ აპირებს ესეთი დონის ჩავარებას. დაჩი, ჩვენ ერთხელ ვისაუბრეთ ამ თემაზე. აპირებ თუ არა უცხოეთში სწავლის გაგრძელებას თუ აქ კიდე ისწავლო საქართველოში? აპირებ თუ არა წასვლა საერთოდ? ჯერ ამაზე არც მიფიქრია და არც მილაპარაკია. მე გეუბნები, ანუ წასვლაზე რა გაგებით გეუბნები რომ ერთხელ თქვი შე რომ თუ აქ არაფერი გამომივიდა, თუ აქ არ დავაფასეს, მე შეიძლება წავიდე და უცხოეთში ვიჭიდაო. და სწორედ ამიტომ მკითხე რომ შენ აპირებ ამის გაგებით რომ იქ თან იჭიდაო და თან სწავლა და ისე. დროა ჩვენს რა, ესე ვერ გეტყვი. ნუ მაინც გადაწყვეტო ბიზნესმენი გამოყვით. დავიო ქართული ბიზნესი უნდა აყო. დაჩი, მესამე თემა რომელიც წეგან ვახსენე, როგორი უნდა იყოს ადამიანი გოგო რომელიც ჩვენ მოგეწონება და შეგიყვარდება 21 საუკუნეში? უნდა იყოს წესიერი, პატიოსანი, თავდაბალი, ჭკვიანი, ლამაზი და ადამიანი რა. ფასეულობები და ღირებულებები. ადამიანი და ზნეობა რა. გოგოში ზნეობა უნდა იყოს. არავინ არ მოგწონებია აქამდე. არ გამოჩენილა ესეთი ადამიანი, რომელიც დაჩი ოზეფელაშვილის გულს დაიპყრობდა. მალე გამოჩდება რა, რა პრობლემაა? ჯერ მთელი ცხოვრება წინ აღარ. გაიხარე დაჩი. რაც თავარია, დღევანდელი გადმოსახედიდან მე ვფიქრობ, რომ ძალიან კარგი ადამიანი ხარ და წარმატებას რომ მიაღწიო, ალბათ მიზანდასახულობაა მთავარი. ხარ თუ არა შენ თავში დარწმუნებული, რომ ნებისმიერ ტურნირზე შეგიძლია გამარჯვება? ან წეგან როგორც ვითხარ, ფსიქოლოგი ძალიან საჭიროა, როდესაც გადიხარ ტურნირზე მოწინააღმდეგის წინ, იმიტომ რომ შეიძლება მასთან კონდეს უარყოფითი ბალანსი, ანუ მასთან ხშირად აგებდე და შემდეგ გადიხარ, როგორი გზნობით გადიხარ მასთან? თვითონ უნდა შეჭამო, უნდა დაამარცხო. აი, რაც გზნობ, როდესაც გადიხარ და გინდა რომ აღარ დამარცხდე და აღარ ნახო შენ თავი ტატავზე ყოველ შემთხვევაში. ჟილკიანად უნდა დახვიდე, არ უნდა გეშინოდეს შეცდომის დაშვების, ეს დაშვებას და არ უნდა ნერვიულობდე. რაც უფრო მეც ნერვიულობ, მით უფრო მე შეცდომებს უშვებ, მით უფრო დაძაბული ხარ და ძიუდოში დაძაბულად ჭიდაობა არ გამოდის. უნდა იჭიდაო გონებრივად, უნდა იჭიდაო შვიდად. და რა თქმა უნდა, ჟილკაც უნდა კონდეს და შენ როცა შედიხარ ტატამზე, უნდა შენ თავს უთხრა, რომ მე უნდა მოვიდო. ანუ შედიხარ ყოველთვის ესე თვით დარწმუნებული. საკუთარ თავში დარწმუნებული. და მეოთხე თემა, ქართული ფოლკლორი. იყვარს თუ არა ქართული სიმღერები, ქართული ცეკვა და ცდილობ თუ არა რომ გარკვეული დრო მაინც დაუთმო უსმენ თუ არა მას და ავი. ძალიან მიყვარს ქართული ფოლკლორი. ესეთი ფოლკლორი სოფლიოში მეორე არ არის. ესე ვთქვათ, ესეთი ცეკვები კავკასიაში არის, რაც ამდაგვარი გავრცელებული, მაგრამ აი სიმღერა და
ესეთი ხელოვნება არ ამგონია სხვა ქვეყანაში რომ იყოს. ძალიან მეამაყება რომ ჩვენ ქართველებს ესეთი ფოლკლორი გვაქვს. კავკასია ახსენე და კავკასიაში ალბათ გააქვს ესეთ ფავორიტ სიმღერა ან მუსიკა რომელსაც უსმენთ ხშირად. კი, ამ მუსიკას მე და შენ უსმენთ. ერთი კიდევაც, კიდევაც. ლესგინკა ხქვია. დაგესმული. ცოტა რიტმული მუსიკაა და რა ვიცი. კაი გასართობი მუსიკაა რომ. საერთოდ ზოგიერთმა ჯიუდოისტმა არსებობენ ისეთი ჯიუდოისტები, რომლებსაც ვიცი რომ არ იციან კიმანოს ფასი, არაფასებენ კიმანოს და იმას რომ ის მათ აცვიათ. რას ნიშნავს შენთვის კიმანო, როგორც ესეთი რა როგორი სახის ტანსამოსია ის შენთვის? კიმანო არის მეტი ვიდრე ჩოხა, აი ესე ვთქვათ. ნუ კიმანო არის მეტი ვიდრე რამე სამოსი. როცა კიმანოს იცმევ შენ პატივს სემ ამით ჯიუდოს, შენ პატივს სემ ამით თავი შენს მოწინააღმდეგეს. როცა ვარჯიშს იწყებ, უნდა ეს კიმანო ჩაცმული უნდა იყო ბოლომდე, როგორც წესი არის. და როცა ვარჯიშსაც ამთავრებ, ზუსტად ესეთ ფორმაში უნდა ვარჯიში დაამთავრო, რომ კიმანო გეცვას ისე მოწესრიგებულად, რა თქმა უნდა. და რა ვიცი. საერთოდ ბევრ ტურნირში მიგიღია მონაწილეობა? კი. და მე მაინტერესებს ამ ტურნირებზე შენი შედეგები, რა თქმა უნდა, ვიცი რომ ძალიან ბევრ ტურნირი მოგიგია, ბევრ ტურნირის პრიზიორი ხარ, მაგრამ ყველაზე მეტად მაინც რომელი ტურნირი დაგამახსოვრდა, სადაც გაიმარჯვე? ყველაზე მეტად, რა თქმა უნდა, ევროპის ჩემპიონატი არის, რომელიც ჩატარდა ტალინში, შარშან. კადეტთა შორის გაიმართა სამბოში. ეს იყო პირველად ისტორიაში ამას აქში ჩატარებული ევროპის ჩემპიონატი და ესე ვთქვათ, ძალიან მოუღებ ფინალამდე განვლილი გზა, ფინალში ვის მოუგე და აინტერესებს ეს მაყურებელს ნამდვილად. ფინალ პირველი სხვათკა, ეს პირველი ბრძოლა შევხვდი ფრანგს. ფრანგების ჭიდაობენ სამბოს და იმ ფრანგს მოუგე. ეს მე შევხვდი ბულგარელს, მე შევხვდი და ლატვიელს ფინალში შევხვდი. ვიყავით არა მარტო მე მოვიგე, სხვა ბიჭებმა, ქართველებმაც მოიგეს ოღონდ სხვა წონებში. მშვენივრად ზბორი გაგვატარა სამბოს ნაკრების კადრეთა ნაკრების მწვრთნელმა ემილ რაშმა. დიდი მადლობა მინდა მოუხადო ამას და ჩემ პირად მწვრთნელებსაც. და ქართველებმა ესე ვთქვათ პირველი ადგილი პირად გუნდში დავიკავეთ და ძალიან გახარებულები ვიყავით. ერთმანეთს ბოლომდე გვერდზე ვედეგით, ერთმანეთს ხომაგობდით. ესეთი ხომაგობა იქ დარბაში არც ერთი ქვეყნის ნაკრებისგან არ მოდიოდა, როგორც ჩვენ ბიჭებს ესე ვამხნევით. ფინალში რომელი ქვეყნის წარმომადგენელი დაამარცხა? ფინალში შევხვდა ლატვიელი, კარგი მოჭიდავე არის ევროპის ჩემპიონატზე, ჯიუდოში იყო გასული და ძნელი ფინალი გამოდგა, სიმართლე რომ გითხრა, მაგრამ მაქსიმალურად ყველაფერი გავაკეთე და პირველ ადგილს დავიკავე. ყველაზე მთავარი რაც მე ვფიქრობ რომ ადამიანის ცხოვრებაში არის, ეს არის წარმატება და პირველობისკენ სწრაფვა. როდესაც საქართველოს დროშა ყველაზე მაღლაა აწეული, შენი ქვეყნის ჰიმნი ჟღერს და ამ დროს კვარცხლბეკზე დგახარ. არ ვიცი მე ეს როგორი გრძნობაა და მინდა რომ ვითხრა რას გრძნობ სწორედ მაშინ, როდესაც შენი ქვეყნის დროშა ყველაზე მაღლაა და შენი ჰიმნი ჟღერს იმის გამო რომ შენ გაიმარჯვე. ეს არის გასაოცარი გრძნობა, არ ვიცი როგორ გადმოვცე ეს სიტყვებით, იმიტომ რომ ეს უნდა იგრძნო. ეს ამაყია რომ საქართველოს დროშა აფრიალე შენ სხვა დროშებზე მაღლა. ძალიან კარგი, მე ძალიან მომწონს საერთოდ ნებისმიერ სპორტის სახეობა, მაგრამ ჯიუდოს ძალიან დიდ პატივს. რამდენ საათს ვარჯიშობ წეღანაც კითხე და ეხლა მაინტერესებს, ანუ 2 საათი ფიზიკური ვარჯიშის გარდა კიდევ ანუ სირბილი დილაობით ჩაღამოს? დილაობით დავრბივარ სკოლაში სანამ წავა 7 საათზე ვდგები და 40 წუთიანი ესეთი ფიზარატკა ვთქვათ დილის ვარჯიში გამომდის.
დავრბივარ, მივდივარ, გარბენებს ვაკეთებ, ტუნიკზეც ვიწევი ფიზიკურად და ვიწელები კიდე. Და თავისუფალ დროს რასაკეთებ? თავისუფალ დროს, რომელიც გამოდის, რომ საერთოდ არ გაქვს თქვი. თავისუფალი დრო მიყვარს ბუნებაში გასვლა ისე. ანუ შეერნობა მიყვარს. შეერნობა მიყვარს, მეგობრებთან დროის წარება, ესეც მიყვარს ძალიან. ნადირობა თევზაობა. ნადირობა თევზაობა, რა თქმა უნდა, და ეხლა ცოტა ხნის წინ ესეთი ხობი გამიჩნდა, ვსწავლობ გიტარაზე დაკვრას. გიტარაზე დაკვრას. იცი უკვე კომპოზიციები თუ? ერთი კომპოზიცია რაღაცა ვიცი, მაგრამ ქართული სიმღერა თუ? ქართულსაც ვსწავლობ. აკეთოსაო. დაჩი წერა ნახსენი მწვრთნელები. პირველი პირადი მწვრთნელი ვინ იყო შენ? სულ პირველი. სულ საქართველოს, ანუ რუსეთში და შემდეგ უკვე საქართველოში. კი, რუსეთში მყავდა ორი მწვრთნელი, ორი პირადი მწვრთნელი, ჟილაევი დიმიტრი და კორობეინიკოვი მიხეილი და ძალიან კარგი ადამიანები, ძალიან ვაფასებ მაგათ, ესე ვთქვათ, მათ ამ მათ დაგეხენეს გზაზე. ეს ხო, დამაყენეს გზაზე, ჯუდოს გზაზე. და ყოველთვის მეხსომებიან ისინი. რაც შეეხება საქართველოსში რო ჩამოვედი, ჩემი მწვრთნელები, პირადი მწვრთნელები გახდნენ ილია ქოთოლაშვილი და გრიგოლ ბოჭოიძე. ძალიან კარგი ადამიანები არიან, ძალიან მიყვარს, ძალიან ვაფასებ და ისინი არიან ჩემთვის როგორც მეგობრები, როგორც ელი, როგორც მეგობარი, როგორც ძმა და რა ვიცი. დაჩი, სპორტის სხვა სახეობებიდან რომელი გიზიდავს, იმიტომ რომ მარტო ძიუდო და ჭიდაობის გარდა ძალიან პოპულარული სახეობებია ფეხბურთი, კალათბურთი და ნებისმიერი და რომელი მოგწონს, რომელი გიზიდავს? ფეხბურთს უყურებ, როგორც შენ, ისე მეც კომაგო ფედგუნს, იცი რომელსაც? რა თქმა უნდა, ეს იტალიის მილანი ახლა ახსენებ. კი, ძალიან მომწონს ფეხბურთის ყურება, სანახაობრი სპორტი არის, ამ ფეხბურთთანაც. არასდროს რეკლამას. აუ, ბიჭო, ისე ბოთლები რო გვიდევს ახლა. კარგი რეკლამა გამოუვიდა სპორტ ტელეკომირიკეზე. ფეხბურთი, გავაგზავნოთ, ფეხბურთის ყურება მიყვარს ძალიან, კალათბურთის ყურება. და ესეთი მიყვარს, ყველა სპორტი კარგი არის ადამიანისთვის და ორგანიზმისთვის. ნამდვილად. მაინტერესებს საქართველოს რომელ კუთხეებში ხარ გამყოფი, ან მოასწარი თუ არა ამ 4 წელიწადში საქართველოს დათვალიერება მთლიანად. წელს ორი სბორი გავიარე გონიოში და ლენტეხში. გონიოში უკვე ვიყავი ნამყოფი და ვიცი რა სიტუაცია იყო იქ და მეორე სბორი წავედი ლენტეხში, ლენტეხში პირველად ვიყავი და ძალიან მომეწონა ბუნება. ძალიან ლამაზი ადგილია. და ესეთი ადგილები ძალიან მრავლად არის საქართველოში. ლენტეხის გარდა ნამყოფი ვარ დასავლეთ საქართველოში, რა თქმა უნდა. და ესე კახეთში ძირთადად სადისვენებ ხო? კახეთში ვარ ძირთადად დედოფლის წყაროში. იქ ვისვენებ, იქ მეგობრები მყავს, იქ პარალელურად ვარჩიშობ. და ესეთი დასვენება გამოდის, ვეხმარები ჩემ პაპონებიებს. ეს საქართველოზე რაც მინდა გითხრა, ნამდვილად გასაოცარი ქვეყანა გვაქვს. ყველანაირი კლიმატური პირობები არის ჩვენთან. დაწყებული უდაბნოდან დამთავრებული მაღალი მთებით და ზღვით. და ნამდვილად ეს საქართველო არის, მაინც განსხვავებული ქვეყანა სხვებს. ძალიან ჩვენ ქვეყანა და ერთ განსხვავებული გვაქვს. დიდარია ბუნებით და უფლის ყოვით ყველაფერი კარგად იქნება და იმედია საქართველო მალე გამთლიანდება. რაც შენ ცხოვრებაში ყოფილა ისეთი მომენტი, როდესაც გიფიქრია, რომ ან ძიუდოს თავს დაანებებდი, ან რაღაც სხვა საქმე გინდა და გეკეთები? არა, ესეთი მომენტი არ მქონია, იმიტომ რომ მე ვერ წარმომიდგენია ჩემი თავი ახლა ჯერჯერობით, რომ ძიუდოს არ დავდიოდე და იმიტომ რომ მე 7 წლიდან 17 წლამდე 10 წელი ვარ, 11 წელი ვარ, ვარჯიშობ. და უკვე ჩვევაში მოხდა დასული ესე რა. მე ვერ წარმომიდგენია ეს მომენტი, როდესაც ძიუდოს თავი უნდა დაანებო, როგორი იქნება სპორტთან გაშორება, საერთოდ ძიუდოს როგორ დაანებო თავს? მე მგონია, კაი, კარგ
ნოტაზე დაასრულებ? კარგი ნოტაზე. შენ ისა ყოველი ქართველი ჯუდოისტი? ჩემი საყვარელი ქართველი ჯუდოისტი ეხლა ჭიდაობს საბერძნეთის სახელით, ილია სილიადისი, ანუ ჯარჯი ზვიადაური. ჩემი კუმირი არის. პირადად ცნობ მას? პირადად არ ვიცნობ, მაგრამ მე რო უყურებ მაგის ჭიდაობას, მაგის სტილს, ბევრ რამეს ვსწავლობ. უცხოელი ჯუდოისტებიდან რომელს აფასებ? უცხოელი ჯუდოისტებიდან იაპონელებს ვაფასებ ძალიან, იმიტომ რომ იაპონელებს ძალიან დიდი დისციპლინა აქვს სპორტში და ძალიან ამაში ძალიან ვაფასებ მაგას. და მძიმე წონაში გამოდის ესეთი ერთი ფრანგი მოჭიდავე, ტედი რინერი. ლეგენდარული. ლეგენდარული, ესე ვთქვით, ხო, ლეგენდარული და ვაფასებ. იცნობ თუ არა საქართველოს ჯუდოის თანაკრების წევრებს ვარჯიში, თუ გივარჯიშია მათთან ერთად, თუ ქონია სპარინგები მათთან? ვიცნობ ავთან ჭრიკიშვილს, ძალიან კარგი ადამიანია, ძალიან პატიოსანი და კარგი ადამიანია. მიჭიდავია კიდე მაგასთანაც, მაგასთან მიჭიდავია ვარჯიშზე. როგორ დაგისრულებია შემდეგ ეს ჭიდაობა? სატამოზე რა თქმა უნდა ბოლოს შეიყავი ალბათ. კი, იმიტომ რომ მართლა მაღალი დონის მოჭიდავე არის, ძალიან მაღალი დონის, ძალიან პროფესიონალური და თავის წონაში 81 კილოგრამ კატეგორიაში არის პირველი ნომერი მსოფლიოში. და შავდათვაშვილი ლაშა ოლიმპიური ჩემპიონი და საქართველოს სიამაყე მგონი უკვე. კი, შავდათვაშვილი ლაშა გორში ვარჯიშობს, გორელი არის და მასაც ბევრი რამე მსმენია გორელი ბიჭებისაგან და მართლაც ძალიან კარგი აზროვნების ვარ მასზე. ძალიან მშრომელი ბიჭია, პატიოსანი ბიჭია და მე ვარ დარწმუნებული, რომ კიდე ბევრჯერ ახსახელებს საქართველოს. დაჩი, მაყურებელს თუ შეიძლება უხსნო საერთოდ ჯუდოს სისტემა, ქულები, იპონიდან დაწყებული ბაზარი, რა თქმა უნდა, ეს მაყურებელს აინტერესებს. არსებობენ ისეთი ადამიანები, რომლებიც არიან შენი თანატოლები, არ ესმის იმდენად ჯუდო და როდესაც უყურებენ, უბრალოდ უხარიათ, რომ ქართველი იგებს და აუხსნა, თუ შეიძლება აუხსნა ქულების სისტემა ამ ყველაფერს. ქულების სისტემა, სამნაირი ქულის მიცემა შეიძლება ჯუდოში. ყველაზე ესე აი დაბლესი ვთქვათ, რომ დაბალი ქულა იძლევა მაშინ, როცა მოწინააღმდეგე ან გვერდზე ვარდება, ან მაგან იუკო არის ეს ქულა. მე ვაზარი მოდის, ესე იწევა ვაზარი. მე იპონი სუფთაგდება. კი, სუფთაგდება. ვაზარიც კარგი ქულა, იუკოც ძალიან კარგი. და გავფრთხილება მონი შიდო. გავფრთხილება შიდო, სამი შიდოს მერე შეგიძლია მიიღო სამი გავფრთხილება, მაგრამ მეოთხე გავფრთხილებას თუ მიიღებ, უკვე არის ტექნიკური მოხსენი. როგორც მე ის თურქი მოხსენი. მოკლედ, წასვლის დროს მოვიდა, ავიღო ჩანთები და წავიდეთ ვარჯიშზე. ნუ ნახოთ, ვინ ვის მოერევა ტატამზე. ამდენ კილო ხარ? 80. 73. 17 კილოთი მეც უნდა გეჭიდაო? აა დავიჩაგრე რა ნამდვილად. ნამდვილად დავიჩაგრე. წავედი ჩანთები ავიღოთ და ვარჯიშზე დავიდეთ. არა ფხელა ჩანთა. უიმე. იმაკო. აბა კარგად. აბა კარგად იყავით. მოჩეროთ. ეს არის დაჩის და ნია. ეს კიდე მისი დეიდაშვილი? ჩემი ნიაკო. ეს კიდე ჩემი დეიდაშვილი ლიზიკო. ჩვენ ხა მივდივართ დაჩის დედის მანქანით ვარჯიშზე, დიღომში ჯუდოს ფედერაციაში. დავიჯდეთ ხო უკვე? კი, კი.
მოდი თუ გინდა დადე ჩანთ. ბატონო. მოგეთ მივიდივარ ძიუდოს ფედერაციის დარბაზში დიღომში მე და დაჩი უნდა ვესპარინგოთ ერთმანეთს სპარინგ მატჩი ძიუდოში 17 კილოგრამით მძიმე ადამიანთან და ნახოთ ვინ გახდება გამარჯვებული მაინც იმედს არ ვკარგავ რომ რაღაც წინააღმდეგობას გავუწევ და პირველ 15 წამში არ დავარდები იპონზე გავიცნობ დაჩის მწვრთნელებს გავისაუბრებით მის პირადწვრილს და გავიგებთ რას ფიქრობენ დაჩიზე და როგორ მომავალს უწინასწარმეტყველებენ მას ძალიან ბევრი შენთანაც ბევრი ადამიანი ვარ ჯუდოში. დღეს მაინც და მაინც ბევრი ადამიანი არ იქნება, იმიტომ რომ 4 შაბათი ჯუდოში ის დღეას როცა უნდა ივარჯიშო ფიზიკურად, ანუ სადმე ირბინო, სადმე რა ვიცი, სადმე ტრენაჟორებზე იყო. ხოდა 4 შაბათს მაინც და მაინც ბევრი ხალხი არ არის დარბაზში. ნუ მეგობრები შენი მეგობრები კი იქნებიან, რა თქმა უნდა. დღეს საინტერესო ტრიგულის ესე იგი. ფოთაშორის ოლიმპიადა ახსენე წეგან და იმედია პირობა არ დაგავიწყდება შენი და თუ რიო დე ჟანეიროში ოლიმპიადის ლიცენზია აიღე შენ თერთად მოდივარ მე. მე ყვირი კი აშუქებს ამას. აი მე მოკლედ. ყველაზე დიდი ნერვიულობა არის, როდესაც ალბათ საკუთარ მეგობარს ან შვილს გულშემატკივრო. რა ზნაოთ ხოლმე ელზადეი და როდესაც თქვენ ხართ ალბათ დროდესაც დაჭიჭიდაობს ხოლმე. ძალიან ნერვიულობთ. როუყურებით ონლაინში მოკლედ. ეს იყო ძალიან რთული პერიოდი. შენი შვილს როს ტკივა, რო იქცევა. მაგრამ გამარჯობა. რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა. თავიდან იყო ესეთ პერიოდი, რომ როდესაც მეცმინდოდა რაგბზე სიარული და ნამდვილად ვიცოდი, რომ რაგბი ვაჟკაცური და კაცური სპორტი იყო, მაგრამ როდესაც დეჩემა ნახა, რომ როგორი შეტაკებები ხდება რაგბში, აქ ბავშვთ, ამათ ბავშვს არ დავამტრევინებოდა დღესდღეობით ტევე კვირიკეში ვარ. კარგია სპორტის, ძალიან მიყვარს მე ყველა სპორტის სახეობა, მით უმეტეს ძალიან დიდ პატივცემ ძიუდოს. იაპონელების მოგონილია, მაგრამ როგორც ვიცი, 70-იან წლებში ჩამოდიოდნენ იაპონელები და ქართველებისგან სწავლობდნენ ილეთებს. კი, ეს იყო მაშინ, როცა ქართველებმა მაშინ საბჭოთა კავშირი იყო. კარგი შედეგი როცა ნახეთ ოლიმპიადაზე ჯიუდოში, ახალი შემოსული იყო საბჭოთა კავშირის ჯიუდო და ძირითადად ქართული ილეთებით, ქართული ჭიდაობის, რა ვიცი, ქართული სისხლის ელემენტებით, ქართული ჭიდაობის ელემენტებით აიღეს ეს ოლიმპიადა ჩვენმა მოჭიდავეებმა. და იაპონელები ჩამოვიდნენ მაშინ იმისთვის, რომ ეს სტილი რაღაცა აეთვისებინათ და უფრო მრავალფეროვანი გაიხადათ თავის ჭიდაობა. ელზადეი, როგორ ეგუებით ხოლმე ხა დაჩის სახში დიდხანს არ ყოფნას? ფაქტიურად მთელი დღე გასულია. როდის ხედავთ ხოლმე სახლში? უკვე შევეგუეთ ამას, იმიტომ რომ ამის სპორტულ ცხოვრებას ჩვენ ხელს უწყობთ. ჩართულები ვარ და ფაქტიურად ნავიცოთ. მისი არჩევანია ჩვენ ყველანაირად ხელს უწყობთ და ვიხარი ამის წარმატებით. დაჩი რაც მთავარია, დაჩი ეხლა საატესტატო გამოცდები მოდის. დღეს 2 ნოემბერია უკვე. დღეს ვითვლით. ოი, ნოემბერი თუ ოქტომბერი ყოფილა დღეს, ოქტომბერი. 2 ოქტომბერია. როცა დრო დისავაბარებთ ამ გამოცდებს. ნამდვილად. მე ვფიქრობ, რომ ამ გამოცდების მოშორება უკვე ძალიან დიდი ნაბიჯი იქნება ეროვნული გამოცდების, იმიტომ რომ უფრო მეტი თავისუფალი დროც გვექნება. და შენც აღარ შეგეცვლება, ასე რომ ვთქვათ, პირადი მწვრთნელი. როგორც ვთქვი, ახლა სხვა მწვრთნელს დავარჯიშობდი ამის გამო ფიზიკის გამო და დიოდი, ხო? კი, ნუ ეს ახლა დროებით ესე გამომდის, იმიტომ რომ ფიზიკა იმ დროს მაქვს დანიშნული, რომ ფიზიკურად ვერ ვახერხებ რა ვარჯიშზე დროულად მისვლას და ჩვენს მე ვარჯიშს რაც იმართება, იქ ვიცნობ იმ მწვრთნელს და ვთხოვე, რომ თუ შეიძლება თქვენთან ვარჯიშო და მითხარო კი ბატონო. ელოდეი და როგორც ვიცი, დაჩი ახსენა კიდევაც, რომ ბატონმა გიამ გადაწყვიტა, რომ დაჩი სამ სპორტზეულო. იყავით თუ არა თავიდან წინააღმდეგი, რომ დაჩი ჭიდაობაზე მისულიყო? კი, ნამდვილად
ნაკლებად ვიყავი წინააღმდეგი, იმიტომ რომ ვიცი ეს სირთულეებთან არის დაკავშირებული, დიდი სპორტი, დიდი სირთულეა, დიდი პრობლემები, მაგრამ მე შევეგუებ და თანახმავარ უკვე. რადგან მისი არჩევანიც ესაა. ძალიან კარგი. დაჩი, საერთოდ რას ფიქრობ? გინდა თუ არა მაინც კიდევ ერთხელ უნდა დავბრუნდეთ ნოლას წრთნელობა. მომავალში რომ უკვე ახალგაზრდა თაობა გაზარდო და შენი გამოცდილება გადასცე. წრთნელობაზე ჯერ არ ვფიქრობ. კი, რა თქმა უნდა, მაგრამ მომავლის პერსპექტივაზე ვამბობ, კი ამბობ რომ ანუ შეიძლება დაამთავრო ბიზნეს ადმინისტრირება, ყველაფერი, მაგრამ მაინც ხომ შეიძლება გძლიოს სულმა და ძიუდოს რომ ასე ვთქვათ, ერთხელ რომ შეყვალ ტატამზე ნებისმიერი ესეთ სცენის პერს რო გადაყლაპავ ან ნებისმიერ სტადიონზე ნებისმიერ ადგილას სადაც შენ საყვარელ საქმეს როცა აკეთებ და შემდეგ მას თავს მირანები ადამიანთან. ძილობ შემდეგ გამოცდილება გაუზიარო უკვე სხვას. გადაწყვეტავ თუ არა შენ რომ გახდე მწვრთნელი, აი ამიტომ გეკითხები მე ამას. არაფერი არ არის გამორიცხული რა, დრო აჩვენებს ამ ყველაფერს. ეხლა ეს თქმა არ ჯერ ვერ ვიტყვი რა, უნდა გავხდე თუ არა. იმიტომ რომ ძალიან ძნელი არის ეხლა ამ პროფესიაზე ეხლა ამ ხო ფიქრი და რთულიან ამბო. გიდუბის მეტროსთანაც მოვედით სამთო ქიმია. გურდაცხა ძალიან. ვარჯიშზე ახლა მაინც თავიდან როგორც გახურებით თუ როგორ? კი, გახურება აუცილებელია, გახურება სპორტსმენის, სპორტსმენი თუ არ გახურდა, შეიძლება მერე უკვე თვითონ ვარჯიშის დროს ან პარტნიორთან სპარინგის დროს მოგივიდეს რამე ცუდი ესე ვთქვათ, ტრავმა, შეიძლება კუნთი გაგეჭიმოს, იმიტომ რომ არ არის გახურებული, შეიძლება კიდე და სხვა ბევრი ცუდი სხვა რამე მოყვება იმას თუ არ როცა. კი. ნახოთ, გახურება აუცილებელია. შევესწრები ღირსეული წინააღმდეგობა გაგიწიოთ. რატომ ვარ ასე აჟიტირებული, არ ვიცი, მაგრამ ნამდვილად მომიდა რომ ეხა ტატამზე ვიდგე და შეიძლება წინააღმდეგი იყოს დაჩი. აი შედეგს დავაფიქსირე. სამბოსტების თემა უკვე მირამდენად უნდა ვახსენო, მაგრამ მეჩვეულობ ნამდვილად. კი. არ ვიცი შენ ნერვიულობ თუ არა. არ გეტყობ უბრალოდ ნერვიულობა. კი. ხოლო შენ რა გეტყობა ნერვიულობა? მე ნამდვილად ნერვიულობ. მოვითხრობ ამებს ვთქვი რომ მაგრამ არა, მაგრამ ყოველთვის როცა ძილისტი ყოველთვის კამრას ყოველ ფიქრი რა უნდა ხარ გამოსვლას ჩავაბარებს. ჩავაბარებს ნამდვილად ვსწავლობ, მაგრამ მაინც ესეთი ფიქრი მოხსნა რომ ვერ შევძლო, აი ეს არის ძალიან ცუდი. აღნიშნავ თუ არა ხოლმე გამარჯვებას იქნებით თუ არა ხოლმე ხშირად გოდიალები საერთოდ კლასელებთან როგორ დამოკიდებულება ყველაფერი მინდა მომ კი, აინტერესებს ეს კლასელებთან როგორ დამოკიდებულება კლასელებთან კარგად დაგახასიათა. კი, ნამდვილად ბედნიერი ადამიანი ვარ რომ ესეთ კლასში ვარ მოხვედრილი. ექსტერნით გადმოვედი, იქამდეც ამ სკოლის მოსწავლე ვიყავი და უფრო დაბალ კლასში და იქაც ძალიან კარგი ურთიერთობა მქონდა ჩემ თანაკლასელებთან, აქაც მშვენიერია ყველაფერი და ურთიერთობაში ძალიან მიხარია რომ ესეთი კლასელები მყავს. და იქ ჯიუდოს დარბაზში იყრებებით თუ არა მეგობრებია, თქო გამარჯვების აღსანიშნავად სადმე მიდიხარ თუ არა რესტორანში საქეიფოდ? ну ჩვენ ესე საქეიფოდ ვიცით, ზბორებზე როცა მივდივართ, ზბორებს როცა რჩებით, ბოლო დროს შეიძლება ბოლო დღეებში შეიძლება რაღაცა გავმართოთ რა, რომ შევიკრიბოთ ყველა ერთად, რა ვიცი, ან სუფრა გავშალოთ, ან სადმე მთაში ავიდეთ და მწვადი შევწვათ და ჩვენც ზაუ ერთი დიდი ოჯახი ვართ რა, ერთი დიდი ჯიუდოს ოჯახი ვართ. მეორე სახლად რომელს თუ შემოვიდეთ? ჰმ? მეორე სახლად რომელს თუ? სკოლას თუ დარბაზს თუ ტატამს? მეორე სახლად? მეორე სახლად მაინც ტატამს, იმიტომ რომ დარბაზში უფრო
ახსნა. კი, დარბაში ჩემ ენერგიას ხარჯა. უფრო თავისუფალი გარემო აქვს დარბაში ესე. საინტერესო. დღეს საერთოდ დღესდღეობით არიან ისეთი ადამიანები და საერთოდ ისეთი ჯიუდოისტები, რომელთა მომზადების დონე ძალიან მაღალია, ბევრმა ნაკრებმა, მაგალითად საფრანგეთის ნაკრებს აყავს არაჩვეულებრივი გუნდი ჯიუდოში, ძალიან დიდი პოზიციები მათ, რაც ახსენე დედერინები, გოლეგრანდი და რაც თავარია ჩვენი ნაკრები, ყოველთვის და ამასწრებს ხოლმე. კი. ბოლო ფინალური დაპირისპირებას თუ გავიხსენებთ. მოვედით ჯიუდოს დარბაზში, მოვედით სულ რაღაც ნახევარი საათი დარჩა იმ ისტორიულ დაპირისპირებამდე. ჯერ ადრია, ჯერ უნდა გავხურდეს. თვითონ წამოხვალ. კი. ბიჭო, დაჩი. აუ. მოდი აბა. აბა. ეს არის შენი თემა, ხო? კი, კი, გავიცნობ. ილო კლასი. არბაში. პირველ რიგში მოგესალმებით. ტევე კვირიკე. კაცო, უკულისეს მიღმა და დღევანდელი ჩვენი სტუმარია თქვენი მოსწავლე. როგორც თვით მისი პირადი მწვრთნელი ხარ და დღესდღეობით ალბათ დაჩი შეეცდება და აგვიმტკიცებს თავის კლასს ალბათ ტატამზე. მეც უნდა დავეჭიდო, შევკრიბი. ეგ იქნება მომავალში. მაინც რას ფიქრობთ, როგორ განვითარდება დაჩის მომავალი? წინასწარ რთულია თქმა, მაგრამ ბავშვია და დანარჩენს მომავალი გიჩვენებს. ანუ ისე ტურნირებზე და ტურნირებით როგორც მიმჟელებთ, ნანახიც მოგს დაჩის ჭიდაობა და კარგად ჭიდაობს, სტილით თავისებური აქვს და რა გამორჩეული ჩემპიონია და დანარჩენი მომავალში გიჩვენებს და მოკლედ ცნელისგან ისწავლა, ესე იგი ეს მომავალი გიჩვენებს რომ აჩვენებს, იმიტომ რომ რამდენჯერაც მომავალზე ვკითხავ რამე, სულ ამას პასუხობს. კი, შეიძლება პატარა ტრავმამაც გადაწყვიტოს, მცირე ტრავმამაც გადაწყვიტოს ყველაფერი. სწორედ ამიტომ არ ვიჩქარო. შოთა ჩოჩიშვილის სახელობის ძიუდოს აკადემია. მოდი დაჩი. გადაღებაზე პრობლემა ხო არ გვექნება? არა. აბა მზათა ხარ ახლა? კი, მზად ვარ. გავხურდეთ. გავხურდეთ და დავეჭიდოთ ერთმანეთს. რა თქმა უნდა, სირბილით დავიწყეთ. ერთი წესი ვიცი, რომ ტატამზე არასდროს ფეხსაცმლით არ უნდა შეხვიდე. ეს რა თქმა უნდა, ეს აუცილებელია. აი, ეს არის ჩემი დარბაზი. ჩემი მეორე სახლი. ალავანი. კახეთი. ადრე მოვედით დღეს. არასდროს არ გიცდა ქართული ჭიდაობა. როგორც ესეთ რო გეჭიდაო საქართველოს ჩემპიონატზე. კი, მიცდია, ქართულსაც ჭიდაობ. როცა კახეთში ვარ, როცა რამე მართება. ტურნირი როდესაც ტარდება რაიონული. კი. ერთხელ ვარ გასული. რა შედეგს მიაღწი? არ გვიმთავაზე. იქაც დაგდეს ტატამზე, კაცო. მოკლედ მე და ჩემო ოპერატორმა ვიჭიდავით. ცოტა ძალიან, ცოტა დავიღალე. მიუხედავად იმისა, მაინც ვერ დავდე ტატამზე. მაგრამ გამირბოდა. ეხლა ძლივს უნთქავს კამერის უკან რომ დგას. ველოდებით დაჩი სანამ გამოვა, სავარჯიშო დარბაზი, სავარჯიშოთ. ეხლა იწოვს კიმანოს და მე ვნახოთ, მე უკვე დაჩის დავეჭიდები და ვნახოთ როგორ დავთავრდება ჩვენი ჭიდაობა. ეს არის შოთა ჩოჩიშვილის სახელობის საჭიდაო დარბაზი. გადაიღე ეს კაცი. იცი ვინ არის ეს? ჩემო ოპერატორო, აზრზე არ ხარ. ეს არის იაპონიის, მინც და არსაც ძიუდო რა მოკლედ რა. მეც არ ვიცი მაგის სახელი. ბატონო? ციგარო კანო. იცოდი, არ იცოდი, არც მე არ ვიცოდი. აბა დაჩი. ოღონდ მზად ხარ ტატამზე გასასვლელად? კი, მაში. წავით. ეს ერთ-ერთი რიტუალი არის ჯიუდოში. როცა ტატამზე გადიხარ, უნდა რეი გააკეთო. კი, მისალმება ტატამზე.
აბა როგორი ვარჯიში დიწყებ ჯერ რასაკეთებ პირველ რიგში ჯერ ველოდებით ხალხს ეს ხა ეხლა მოვლენ და დაიწყება ვარჯიში შენ ცოტა ადრე მოგვიწია მოსვლა ეს ცოტა ადრე მოგვიწია მოსვლა მოკლედ ფიზიკური ვარჯიში როგორც ვთქვი სირბილი დატვირთვა აქ პრესები და ესეთ რაღაცებს აკეთებ კიდევ რასაკეთებ ხოლმე ძირითადად აქ ვარჯიში აქ ტექნიკაზე ვმუშაობთ ჭიდაობთ ანუ ერთმანეთში შესვლა კი ერთმანეთში ერთმანეთთან ურთიერთობაში შესვლა კი დიდი ხანია რაც აქ ვარჯიშო. თუ ის 4 წელიწადია, რაც ჩამოხედი უკვე. ჩამოვედი ამ დარბაზში ვარ. ამ დარბაზში ხარ და 4 წელიწადია შენ წნელია ილო, ხო? კი. ძალიან კარგი. ძალიან შემიყვარდა ეს დარბაზი, რა ვიცი. როცა მოვდივარ სუნი ხარია. ვინა კითხვა დაგის, ხო? აბა ეს ადამიანი ვინა? ეს არის ძიგარო კანო. აა, ცოდნია. ძიუდოს დამაარსებელი. ეს ფუძემდებელი. ეს კი ვიცოდი ეგ, იმიტომ რომ ლოგიკურია, რომ ძიუდოს ფუძემდებელი სურათი იქნებოდა. სტადიონზე თამაშობთ ხოლმე? სტადიონზე ეს მაინც ხშირად არ გავდივართ. მაგრამ თუ გადიხართ ფეხბურთს თამაშობთ? ნი, თუ გავდივართ თუ თამაშობთ. ის ვისი ნამოქმედარია? აქ ჩემი ნამოქმედარიც არის. რომელიო? აღარ მახსოვს, მაგრამ სადღაც დავეჯახე ჩავტრი. იქსო პარდონია. სხვას რასაკეთებთ ხომ ახლა თამ ვარჯიშის მერე თუ მიდიხართ ერთად სადმე? კი, სახლებში მივდივარ და სახლებში კი ვიდიხართ, მაგრამ ანუ როგორც ესეთი რომ სადმე წახვიდეთ შეკრებაზე, აი ვარჯიშს მე დასწედა ისაუბროთ. ვარჯიშს მე ძალიან დაღლილები ვარ და იშვიათად რომ სადმე წავიდეთ. ტურნირის შემდეგ, როდესაც ტურნირიდან ჩამოდიხართ, როდის ხდება ამ ყველაფრის გაანალიზება? რა შედეგით ჩამოიტანეთ? თუ იქვე აანალიზებთ ვარჯიშზე? გაანალიზება როგორც ესე განხილო, როდის ხდება ტურნირზე თქვენთან ერთად? თქვენთან ერთად. ვარჯიშს ვარჯიშს. გასახურებელ ვარჯიშს არაფერს არ აკეთებ ახლა. გავაკეთებთ, ახლა უნდა გავაკეთოთ. მე რატომ გახ? არა, უშენ დავიწყოთ მაგრამ. ვირბილოთ ერთად? გავხურდეთ? არ არის პრობლემა. ვითხარი, მე შეიძლება ერთად ვარჯიშო. მე შეიძლება ერთად ვარჯიშო, რა უნდა გავაკეთო? პირველ რიგში რითი ვიწყებთ? პირველ რიგში ყველა სწორდება ხაზზე. მე ვინც ვარჯიშს ატარებს, ამბობს წორდის მენარეი და მე რიწება ვარჯიში. ანუ შესვლა ვარჯიში ჯერ იწება, ჯერ ადგილზე გახურება. აქ სირბილები და ვიცი და მე უკვე შესვლები. მე უკვე შესვლები. ძალიან კარგი, ვითი ვიწყებთ ვარჯიშს, აბა მე. ანუ დავიწყოთ ვარჯიში. დავიწყოთ. კი ბატონო. სანამ მე ბავშვებთან ერთად ვარჯიშებ, ჯერ ჩვენ ვივარჯიშოთ ერთად. კი ბატონო. ანუ მე ხა მაშინ ვარჯიშს ვატარებ, დადექი სწორ ხაზზე გასწორდი? ხაზზე გასწორდი. ხაზი ეს არის, ხო? ესე გასწორდი. ესე კი ბატონო. აა მე გეუბნები სწორდი. ჰოპ, სმენა. ჰოპ. ლეი. ხო, და ეხლა უნდა დავიწყოთ სირბილი. წავიდა. წავით. ვიმიროთ ერთად. ნუ დავირბინოთ. ელელა მოვლენ ახლა ბიჭებით და დაიწყება უკვე მართლა ვარჯიში. რამდენი ლომია ახლა აქ? სულ ყველა ლომები არის. სულ ყველა ლომები არიან და რამდენი ლომი ვარჯიშობს ლეი? ერთი 40 კაცამდე. რამდენი დღეს 40 კაცი არ იქნება? იმიტომ რომ დღეს ფიზიკური ტრენინგი. ეს ესე ვირბინო? კი, აი შენ გაიმეორე, რასაც მე ვაკეთე. აი ეს არის 40 ბავშვი, გადასახადი არის რამე აქ რომ დაგიხართ ახლა. კი, გადასახადი არის, რამდენია? 30 ლარი. 30 ლარი. ძალიან კარგი. თითქოს აქ ადება ხოლმე შიდა ტურნირებს ატარებ ერთმანეთს შეეჯიბრები ერთმანეთს თუ არა? შიდა ტურნირებს დარბაზის. დარბაზის ტურნირს ხო? არა, დარბაზის ტურნირი არა. დარბაზის ტურნირი არა. ეხლა შევსლებს ვაკეთებ და ესე ხელები. ხურე? ოჰ, მაგას. აბა, სამეჯრის ოცილეთები რაღაცა. ბაგდენები არ შევიძლია. რაღაც სხვა ვარჯიშზე გადავიდე. ანუ ეს ხო გაიგე როგორ ხდება? კი, გავიგე, აღარ მინდა მეტი. სხვა რამე ვარჯიშოთ. ეხლა მოდის ადგილზე ვარჯიში. უნდა ყველაფერი გავახურო აბსოლუტურად ყველაფერი თითებიდან დაწቀბული ფეხის თითები ბანდე დამთავრდა. აი ეს ელია ხელის თითებს ამოძრავ. აი ტომებში. ოპ. ეს დააგდი რადგან. ეს ავი ლახტი კონტროლ. ტომებში ეს. ოპ. უჰ. კარგად მაჯები უნდა გაახურო. მე გიყურებ ახლა მაინც შენ ჯერ არ ვიცი და. აი აი მაჯები. არ მინდა კაცო მე გაიორჯიში. მერე იდაყვები. აი ესე. იდაყვების გახურება. ყველაფერი წახტომებში ვაკეთებთ, რომ ცოტა გავიხსნათ. თლიანად ხელი დავატრიალოთ, ეხლა ის მიკროფონია და შეგუშლის ხელს.
შეიძლება ჩეულებრივი ილეთით სოფლიო ჩემპიონს დაამარცხო, ხო? ჩეულებრივი ილეთი. ჰოპ, აღარ გაუკეთო და მორჩეს მაგით. იმისი კარიერა. კი. აი პატარა ლომები მოვიდა. კი, აი პატარა ლომები ხა გადაიცმევენ და ივარჯიშებენ თქვენთან ერთად. ჩვენთან ერთად. ანუ მნიშვნელობა არ აქვს, ყველა წონა ერთად ვარჯიშობთ. კი. ყველა ასაკი და ყველა წონა. ძალიან კარგი. სხვა რა ვარჯიშები არის? პრესები? პრესი კი, ხელებზე აწევა. ხელებზე აწევა? კი. დავდგეთ მე. არა, ხელებზე აწევაზე. მოდი ხელებზე აწევა. დავიდა. რამდენი გავაკეთოთ? უჰ, ხა? რა ვიცი, აბა. რამდენი გავაკეთოთ ილო შენი გადასაწყვეტია? 30. 30. უი, მეედა. 9. 10, 20. აა, ჯერ 10-ია? კი. აღარ მიდა კაცო გამარებით. აა, რამდენი? 10-ი, 20-ი, 20-ი. 20-ი კიდე 10-ი. აი, სამეჭო ადამიანი გამარებით. აღარ ძიუჟო მინდა. 4 მეედა. მიდი, მიდი. 5. 6. ასწრული ბიჭებო გამარებით. 7. 8. 9. 10. 30-ია, 11. აპლოდისმენტებს იმსახურებს. ბაბუა, გაიხარე. აღარ მინდა მეტი არაფერი მე. სო. რა ვარჯიშებს აკეთებთ კიდე? ეს გახურებაში შედის. გავხურდით, სო? უფრო ცოტა ხანგრძლივად ხურდებით, იქ სხვა რაღაცებსაც ვაკეთებთ. თლიან გახურებას ხო ვერ ჩავატარებ? ხო. გასაგებია. ნუ ესე. უხლებს ცოტა წელავ. გაწელებს ვაკეთებ. ეხა იგიც რაღაცები, მოდი მო. შენ ხა მოცეკვავე ხარ, გეცოდინება. ოპა. ვერა, ვერა. ვერ ვაკეთ. გამანებე თავი რა. ეხლა ბიჭებო, უნდა ვეჭიდაო ბოლოს უკვე დაჩის. მიბალეშიკეთ რა. ამას რაღა გულშემატკივრობა უნდა, მიგულშემატკივეთ. ამას რაღა გულშემატკივრობა უნდა. უნდა დავდო ტატამზე, როგორც იმ ტურნირზე დადეს. წარმატებები რაც თავარია პირველ რიგში ყველას გისურვებთ და ყველას გამარჯვებას გისურვებთ. ბედნიერები ყოფილიყავით და რაც თავარია ყველას მოგეგოთ ოლიმპიური ოქრო. გორდი, მენა. უჯებო. არა გამომიდა. აქ სტუდიაზე დავამშავე. აქ სტუდიაში ჩავარდოთ ჯერჯი. მე უნდა ვამუშაოთ და ვამუშაოთ. ბოლოს გეკითხება ნახევარ საათზე ფიზიკურები. პატარა ხელების მასაჟები. ის რაღაც მეკითხება. თუ და ყველა. აა, მაგის საკითხი კარგი მოხდა. Yeah.
ვისწრებით მომავალი ჯიუდოისტების ვარჯის, აქ იზრდებიან პატარა ჯიუდოისტები, რომლებმაც უნდა მიაღწიონ შემდგომში წარმატება ოლიმპიადაზე და მსოფლიო ჩემპიონატებზე, ასახელონ საქართველოს და დაიცვან მისი ღირსება. როგორც ხედავთ, დაჩი დგას წინ, იგი არის ამჯერად მასწავლებლის ადგილას დაყენებული და იგი ასწავლის, თუ როგორ უნდა გახურდნენ ბავშვები. Дачи და მისი სპარინგ პარტნიორი ვარჯიშობენ. სხვა პატარა ნიჭიერი ახალგაზრდებით. Nice.
და პერსპექტიული თავობა მოდის ძალიან ნიჭიერები არიან შედეგი საგერა სახეზია ძალიან ბევრი მომავალი თავობა ძალიან მაგარი ბიჭები მომდიან მონდომება ხომ არა მონდომებაც და ყველაფერი საერთოდ ტურნირებზე თქვენი მხრიდან თქვენი გაზრდილები ანუ ისეთი ვინც ცნობილია ძიუდოისტი რომელი არის თქვენთან ვინც ვარჯიშობდა პირადად ჩემთან ვარჯიშობდა ახლანდელი ევროპის ჩემპიონი ახალგაზრდებში ლევანი მატიაშვილი ახალგაზრდების ევროპის ჩემპიონი ძირითადად თბილისის სკოლაც კიდევ ახმეტის სკოლა არის ძალიან ძლიერი. ამ ეტაპზე რომ ვთქვით, რომ აი საიდან უფრო მეტი ტალანტი მოდის საქართველოში? რეგიონებიდან მოდის, რეგიონებიდან, ქალაქიდან გვიან არის შედეგი, მაგრამ სტაბილურად არის და რეგიონებიდან უფრო მეტი შედეგი. თბილისში უფრო ნაკლებია, ანუ სულ არ არის ნაკლები, მაგრამ უბრალოდ დაჩიმ ჩვენთან საუბარში აღნიშნა, რომ 40 კაცამდე არის მგონი მარტო და ასე ცოტა ძალიან ბავშვები ბევრი არიან, მაგრამ როგორც ასეთი რომ ნაკრების წევრები და ისინი იშვიათად ხდებიან ქალაქელი ბავშვები. რაოდენიმე ბავშვი ხა დაჩი როგორც ვიცი, ჭაბუკებში იყო ნაკრების წევრი და ახალგაზრდებში ჯერჯერობით ეხლა მოუწევს. დაჩის ეხლა მოუწევს ახალგაზრდებში საქართველოს პირველობა და იმის დამხედით მოხდება ნაკრებში. როდესთვის არის ეს საქართველოს პირველობა? სადღაც მარტშია.
ანუ მარტში იჭიდავს და შემდეგ უკვე გაიყოვა. მე აიყვანენ უკვე ნაკრებში და იქნება ნაკრების წევრი. აი 7-8 წლის ბავშვებს რა განვითარების რა პერსპექტივა აქვს? როგორც ვთქვით, თქვენ ძალიან ბევრს ვთქვით, რომ ისინი კარგად აღზარდოთ, მაგრამ თუ დაფინანსება არ იქნება მარტო ის 30 ლარი, რასაც ისინი ეხება. არის კადეტთა ნაკრებიც არის, ყველა ასაკის ნაკრებია, უბრალოდ ბავშვი მოხდება საქართველოს სამეულში და უკვე ნაკრებში რო ხდება, პერსპექტივაც ბევრია და ყველაფერი ყველანაირი ხელშეწყობა აქვს. Огромное спасибо, წარმატებებს გისურვებთ, დიდი მადლობა კიდევ ერთხელ რომ გიმასპინძლეთ და შემდეგ უკვე გადავინაცვლებთ, ჩვენ გადავიღებთ დაჩის სხვა კადრებს. დიდი მადლობა, კიდევ ერთხელ огромное спасибо. თქვენც წარმატებები, გაიხარცოცხლეთ. დაჩის ვარჯიში დასრულდა, ვემშვიდობებით ძიუდოს დარბას, ამჯერად პატარები აგრძელებენ ვარჯიშს. ჩვენ ცოტა ადრე გამოვედით, მიმემართებით. დასასრულისკენ გადაცემა დასასრულს უახლოვდება. ნელა, მალე დაგემშვიდობებით, მანამდე კიდე კარგად ბრძანდებოდეთ, კიდევ ერთხელ უგრძნობი მადლობა. მანამდე. კარგად იყავით ბავშვო, წარმატებები და ოლიმპიური ოქროები ბევრი. ხოლო დაჩი, ძალიან კმაყოფილი ვარ, კიდევ ერთხელ დიდი მადლობა დამთავრდი გადაცემაში მონაწილეობის მიღებაზე. ყველაფრისთვის დიდი მადლობა და იმედია მომავალში უკვე როგორც მასწავლებელი მიუხედავად იმისა, რომ ამბობრო დრო გვიჩვენებსო, როგორც მასწავლებელი ისე იქნება და მომავალ თაობას გაუზიარებ იმ გამოცდილებას, რასაც ოლიმპიადის ფინალში მიიღებ. ამ ფინალში. გაიხარი. თქვენი პატივცემული წარმატებულებო, გემშვიდობებით. ეს იყო გადაცემა კულისებს მიღმა, მე კი მისთან ყვანი ვაკო ქეფიანი ვიყავ. კარგად ბრძანდებით. კარგად ბრძანდებით.